თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ირაკლი ალასანია პოლიტიკიდან მიდის, ისხსნის საკუთარ კანდიდატურას გორის 51 მაჟორიტარული ოლქის არჩევნებიდან, სადაც პირველადი მონაცემები 19.38% მეორე ადგილი უკავია და მეორე ტურში უწევს მონაწილეობის მიღება. ირაკლი ალასანიამ პარტია ჩვენი საქართველო თავისუფალი დემოკრატები 2009 წელს დააფუძნა. 2012 წლის დასაწყისში ის კოალიცია ქართულ ოცნებას შეუერთდა. ამავე წლის 25 ოქტომბრიდან 2014 წლის 4 ნოემბრამდე საქართველოს თავდაცვის მინისტრი იყო.